გააჩინა უნივერსიტეტიდან წამოსული სტუდენტები და ექიმები მკითხავდა ხომ მათ ზუსტად რეჟიმი ძალადებს გამოფხიზლდეს. რა არის თავისუფალი სათქმელი, როდესაც გადმოიმეს უნივერსიტეტიდან პარლამენტში? ჩვენ სამედიცინო საქართველოს სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები ყველას მოუწოდებთ რომ გამოვიდნენ, დადგნენ ჩვენ გვერდით, რადგან ჩვენი თაობა არის ევროპული თაობა და ჩვენ ცხოვრობა გვინდა ევროპაში და შეეგუებით ამ რუსული ხელისუფლების ფოსცხოვრებას. ჩვენ ჩვენ გვითხრათ სამედიცინოდან გადმოინაცვლოთ მსვლელობით მოდიან მოქალაქეები პარლამენტიდან და უეცდებიან რომ გითხრათ რა არის ჩვენი თავი სამედიცინოდან. თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრება ახალახალი არჩევნები და ამ ახალგაზრდებს უნდა მიეცეთ ევროპულ საქართველოში ცხოვრების უფლება. რას გითხრათ თქვენ სალამე, მოგითხრათ მომზადებული ხართ გვიანობამდე ყოფნისთვის პარლამენტთან. თქვენი გზავნილი არის იღებით. რაც ყველას იმგონი ამდენი ხნის განმავლობაში, თქვენ გვინდა ევროპა, ყველა ერთად უნდა ვიდგეთ, არ უნდა გავთმოთ რაც თქმა უნდა და მე მგონია რომ იმ ადამიანებსაც უნდათ ევროპა, რომელსაც გონიათ რომ არ უნდათ, ამიტომ ყველა ერთად სრულად დავდგეთ და წავიდეთ ევროპაში, სადაც ჩვენი სახლია. უახლოვდებიან ახლა აქციის მონაწილეები პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას. სრულად მოდიან ისინი სამედიცინო უნივერსიტეტიდან თქვენი გზავნილით, რომ გვითხრათ რა არის, როდესაც თქვენს თანამწოლებზე სალამი პირდაპირაც შეაქვს, რომ გითხრათ რა არის თქმა გინდათ საზოგადოების იმ წევრებისთვის, ვინც ახლა გიყურებთ. სალამი, სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, უერთდებით აქციას რუსთაველზე, მოდიხართ უნივერსიტეტიდან. რატომ გახდა საჭირო, რომ ყველა სფეროს წარმომადგენლები ასე ცალ-ცალკე უკვე ყოველდღიურად გამოდიხართ და ერთი გზავნილი გაქვთ, მთავარია ხელახალი არჩევნები? კი, ეს არის ჩვენი საზოგადოება, რომელიც ერთიანდება ძალადობის წინააღმდეგ. გაუთავებელი ეს დღეების, ამ დღეების განმავლობაში ექიმებზე თავდასხმა, ადამიანებზე ძალადობა, ეს იყო ყველაზე დიდი გამოწვევა, რა თქმა უნდა, არჩევნები არის მთავარი ჩვენი მოთხოვნა. ძალიან დიდი მადლობა არჩევნების მოთხოვნით. შეუერთდნენ სამედიცინო უნივერსიტეტიდან წამოსული სტუდენტები და ექიმები პარლამენტთან მიმდინარე აქციას.